მწერალთა დელეგაციას. შალვა დადიანი გარდაიცვალა და უნდა გადაასვენონ მწერალთა სასახლეში. ჩვენ ერთ მხარეს ვდგავართ. ცენტრალური შემოსავლიდან მოდის ეს დელეგაცია გალაკტონის, ყველა მოყვარული და ყველა, რა თქმა უნდა, პატივისცემელი. შალვა დადიანის ნეშტის გადასასვენებლად საავადო მყოფოში კონსტანტინე გამსახურდეა ირაკლი აბაშიძე. აკაკი ხორავა და ნიკოლოს მუსხელიშვილი მოვიდნენ. მეორე სართულზე მათ გალაკტიონი დახვდათ. შეხვედრა ნაძალადევი და ცივი გამოდგა. უმრავლესობამ გალაკტიონს ხელიც კი არ ჩამოართვა. ერთადერთი კაცი, ვინც გამოიყო დელეგაციას და მოვიდა გალაკტიონთან, ეს იყო ირაკლი აბაშიძე. ბატონო გალაქტიონ, როგორ აბძანდებით? ცოტა კაცებული ვარ, ძამიკო, გრიპი და ხელებს დანარჩენს არც კი გამოუხედია. გალაქტიონმა დამინახა თუ არა, წამოდგა და კოცნა მომინდომა. მე მას არ ვაკოცე. ხელი ჩამოვარდვი და ცივად გავეყარე. შემეშინდა საუბარი არ გამიბასმეთქი. 17 მარტის სანანებლად მთელი ცხოვრების მანძილზე დაგჭა. გალაქტიონის ჭრილში ყოფნა ბევრი პოეტისთვის აუტანელი იყო. ამის გამო ტაბიძის შემოქმედებას თავიდანვე შურით უყურებდნენ. მას დასცინოდნენ და ხშირად ლანძღავდნენ კიდეც. არტისტული ყვავილები ლექსების უბრალო კრებულად, ხოლო ლურჯაცხენები პროვინციულ საგიტარო რომასად მონათლეს. გენიის დასამცირებლად მოშურნეებმა გალაქტიონს კუხარკების პოეტის კი უწოდეს. ჩაულებრივ შურს და ბოღმას სულ მალე პოლიტიკური მოტივების დაემატა. 1924 წელს გალაქტიონმა ქაკუცა ჩოლოყაშვილის აჯანყებას პოემა მიუძღვნა. მოგონებები იმ დღეების როცა იელვა. ჩეკამ ჟურნალ „მნათობში“ დასაბეჭდად გამზადებული პოემა და გალაქტიონი ერთდროულად დააპატიმრა. პოეტი ციხეში სამი დღე იმყოფებოდა. გათავისუფლების შემდეგ მან საკუთარი ხმა სამუდამოდ დაკარგა. ციხიდან გამოსვლის შემდეგ მან სხვა ხმაზე დაიწყო საუბარი, გაწვრილებულ ხმაზე, არაბუნებრივ ხმაზე საუბრობდა და თითქოს რაღაც როლს ასრულებდა ყოველთვის. მე შემხვედრიან ადამიანები, რომელთაც მოუსმენიათ მისი ნამდვილი ხმა, მაგრამ ეს 1001 შემთხვევა იყო. ეს ხმის გაწვრილება იყო იმისთვის გამიზნული, რომ მან რაღაც როლის თამაში დაიწყო. ეს როლი იყო ასეთი, რომ ნამდვილი სახე მისი არავის არ უნდა დაენახა. ნიღაბი გალაქტიონმა სიცოცხლის ბოლო დღემდე შეინარჩუნა. 17 მარტს იგი თავის მოკვლის გეგმას ადგენდა, თუმცა სახეზე არაფერი ეტყობოდა. სამედიცინო პერსონალმა გალაქტიონს უჩვეულო ვერაფერი შეამჩნია. პირველ საათზე პოეტისთვის ორადგილიან პალატაში დამატებით მესამე საწოლი დადგეს. პალატაში მყოფმა ავადმყოფებმა შევიწროების გამო უკმაყოფილება გამოთქვეს. გაჭირდა ამ საწოლის შეტანა, მაგრამ შევიტანეთ ეს საწოლი, დაიდგა საწოლი, ყველაფერი. უთხრეს ბატონი გალაქტიონს, რომ მიბძანდით, შეიძლება რომ დაწვეთ, მაგრამ ის არ ადგა სამარცხლიდან. კითხავს იჭიდა ისე იქა. მერე ადგა, გაისეირნა, გამოისეირნა, პალატაში შეიხედა, ისევ გამოვიდა გარეთ, ისევ შევიდა ორჯერ დაახლოებით, აი ესე. და ბოლოს დერეფანში გაჩერდა. დერეფანში და ფანჯარაში იყურებოდა. გალაქტიონმა საავადმყოფოს ხალათი მოირგო. მისი ტანსაცმელი სახლში ძმისშვილმა ნოდარ ტაბიძემ წაიღო. პოეტი სამკურნალო კომბინატის დერეფანში მარტო დარჩა. გალაქტიონ მხარზე მადებს ხელს და კოცნის. ამან მეფუტხარი წავედი, ხვალ 12 საათზე აქ ვიქნები. უამრავ დავალებას მაძლევს. ჭავჭავაძის ქუჩაზე მიხვალ და მემანქანე ბეჭდავს, ციგნის ნაწილს გამოართმევ. იქ ბიურო იყო, ბეჭდავთ.
შემდეგ გამომცემლობაში ელიზბარ უბილავასთან შეივლი და ეტყვი: "კითხავ, როგორაა საქმე. არ დაგავიწყდეს რომ მოხვალ, ვეფხის ტყავოსანი წამომიღე. აბა შენიცი როგორ მივაქცევ ჩემ წინგს ყურადღებას." ეულად ყოფნა გალაქტიონის ბუნებრივი მდგომარეობა იყო. გარეთ სიარული ადრიანი დილითან საღამოს უყვარდა. სწორედ მაშინ, როდესაც ქალაქის ქუჩები ცარიელი იყო. თუმცა სულ მარტო იგი არასოდეს ყოფილა. მის გვერდით ყოველთვის იყო წვიმა და ქარი. სახლში ლექსებს გალაქტიონის სიბნელეში თხზავდა. იხურებოდა ოთახის გარე. გულმოდგინედ იკეტებოდა დარაბები. მას ეურსამუშაო მაგიდას, მხოლოდ ძველ შანდალზე დამაგრებული თაფლის სანთლები ანათებდა. ქაღალდზე ჩვეულებრივი ფანქრით ნაწერი არაჩვეულებრივი რითმები ჩნდებოდა. იგი წერისთვის მუდამ მზად იყო. წერდა ყველგან და ყველაფერზე. მანქანაში, გზაში, ხელსახოცებზე, სიგარეტის კოლოფზე. რომ მივდიოდით მანქანით, საუბრობდით რა, ლაპარაკობდით და ამ დროს უყურებ, რომ ეს კაცი ყურ არ მიგდებს. ხო და ვასილიჩ მეთქვი, რომ ლაპარაკობ, ყურ რატო არ მიგდებდა? გამოთის უკვე წერ ამაიღებდა ბლოკნოტს წერამდე, ესე იგი გამოთიშული იყო ჩემთან. ხოდა მერე მეტყოდა, რა სიძაღდიო გაიმეორეო, რომ დაამთავრებდა კუპლეტის დაწერას. ზემოწყნეთში რომ ავდიოდით ამოსაყვანად, დილით, ხედავდი, რომ გალაქტიონი სახლში არ იყო. ტყე ჰქონდა გარეშემო და გასული იყო ნაბად წამოცხმული. ხოდა იქ მუზა ჰქონდა მოსული და წერამდა წიგნ რა. ორ საათზე გალაქტიონი ნერვული განყოფილების გამგის ოთახში პირველად შევიდა. პოეტის სახელზე სალოდებულო ანკეტა გაიხსნა. იგი ტახტზე დააწვინეს და გასინჯვის სტანდარტული პროცედურა ჩაუტარეს. პულსი 84, წნევა 180-ზე. 17 მარტს დაბიძეს, ჰიპერტონიისა და ათეროსკლეროზის დიაგნოზი დაუსვეს. გალაქტიონი რომელიმე პარტიის წევრი არასოდეს ყოფილა. მაგრამ პოლიტიკა მას მაინც შეეხო. 1920 წელს იგი სოციალ-დემოკრატების ბეჭდვითი ორგანოს სახალხო გვარდიელის რედაქტორია. ორი წლით ადრე კი ნოე ჟორდანიას კანცელარიაში მდივნად მუშაობს. კომუნისტებთან გალაქტიონს ნათესაური კავშირი ჰქონდა. მეუღლე ოლღა ოკუჯავა ცნობილი ბოლშევიკის, საქართველოს ცეკას პირველი მდივნის მიხეილ ოკუჯავას შვილი იყო. რესპუბლიკის ხელმძღვანელის სიძეს პირველ ხანებში არავინ აწუხებდა. მას ანტირევოლუციური პოემის დაწერა საპატიეს. პოემის გამო გალაქტიონი მხოლოდ შეაშინეს და გამოუშვეს. 20-იანი წლების ბოლოს საბჭოთა კავშირში ძველი ბოლშევიკური კადრების დევნა დაიწყო. ოლღა ოკუჯავას მამა და მისი 6 ძმა რეპრესიებს შეეწირნენ. გალაქტიონის მეუღლე 1929 წელს გადაასახლეს. პოეტმა ოლღა რკინიგზის სადგურიდან შუა აზიაში საეტაპო მატარებლით გააცილა. ცხოვრების ეტლის სადარებელი, საცაა გავა მატარებელი, მიემგზავრება იმედი ჩემი, ბედის ვარსკვლავის სადარებელი. ლექსით აცილებდა გალაქტიონი ოლღას მოსკოვში 1917 წელსაც. რევოლუციის პერიოდში არეულ დროს და არეულ ქვეყანაში თავისი მეუღლის მფარველობა გალაქტიონმა თიბათვის მზე შესთხოვა. მზეო თიბათვისა, ლოცვად მუხმოყრილი გრაალ შევედრები, იგი ვინც მიყვარდა დიდი სიყვარულით, ფრთებით დაიფარე ამას გევედრები. ტანჯვა განსაცდელში თვალნი მიურიდენ, სული მოულინე ისევ შენი. გალაქტიონი თავის პალატაში არ შედის. იგი დერეფანში დადეს.
საავადო მყოფოს პერსონალს ესაუბრება და სიგარეტს ეწევა. განყოფილები